ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკსი, თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად. Economicisă de business și a chlebit atât și economicisă studia și irma ebralize mușaub stilam șuidobis. Pinesta ministri nu dar hadurit găs compania SEO grupist armamat gălnăb șehteba sa cartolos vrăgurt SEO grupi polonuri compania romelit sa informațiu tehnologie bis pero și mușaub sa cartolos și companist armamat gălnăl ta ceamus lus mizani sa informațiu tehnologie bis mimartulebit cu acana și arsebuli sa investițiu gare muzgat snoba șehtedrat samet saadzia dagegmili. Საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ შოთა მურღულიამ დღეს აზიის განვითარების ბანკსა და მსოფლიო ბანკში ვიზიტების შედეგები შეაჯამა. პრესკონფერენცია ამ წუთებში მიმდინარეობს. ითქვა, რომ აზიის განვითარების ბანკის მიერ გამოყოფილია მილიარდ 300 მილიონი დოლარის ოდენობის პორტფელი, საიდანაც 500 მილიონი დოლარი საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, 500 მილიონი წყლის სისტემის რეაბილიტაციას, ხოლო 300 მილიონი გრადი ურბანული განვითარების პროექტებს მოხმარდება. მნიშვნელოვანი შეთანხმებაა მიღწეული მსოფლიო ბანკში ვიზიტის ფარგლებში. Გამართული შეხვედრების დროსაც აღნიშნული ვიზიტის დროს დაიწყო მოლაპარაკებები აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის მეოთხე აგარა-ოსიაურის საგზაო მონაკვეთის მშენებლობის დაფინანსების თაობაზე, რომლის ღირებულება დაახლოებით 95 მილიონი ლარია. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. Განაგრძობთ გამოშვებას. დღეს სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაცია საგანგებო ბრიფინგს მართავს. ისინი ამბობენ, რომ პარლამენტმა სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებული ცვლილებების პაკეტი, რომელიც სათამაშო ბიზნესის რეკლამის სრულ აკრძალვას ითვალისწინებს, არ უნდა დაამტკიცოს. ბრა არგუმენტები გააჩნია აფმას. ამაზე ჩვენ ახლა შეგვიძლიათ გავესაუბროთ აფმას პრეზიდენტს ნოდარ ჭეჭინაძეს. ნოდარ, გამარჯობა. Მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვის. Მადლობა თქვენ. რატომ აკეთებთ ასეთ განცხადებას? Ანუ რატომ არ უნდა მოხდეს აღნიშნული კანონ პროექტის გატანა და მიღება? Რა შეუშლის ეს ხელს? Საიდანაც თქვენი აგონებდით? ჩვენი ორგანიზაცია დაინტერესდა აღნიშნული საკითხით. Განვიხილეთ ის ცვლილებების პროექტი, რომელიც პარლამენტის წევრის ბატონი კობადავითაშვილის მიერ იქნა ინიცირებული და ჩვენ რატომაც გაგვიჩნდა შთაბეჭდილება, რომ ის მოტივები და მოტივებითაც ბატონი კობახნის ამ კანონის მიღების აუცილებლობას იყო ასე თქვა გადაჭარბებული, შეფასებებით გაჯერებული. ბატონი კობა საუბრობდა, რომ თვითმკვლელობამდე მიდის ხალხი, კარგავს უძრავ ქონებას, ფინანსურ რესურსს და ასე შემდეგ. ჩვენ ვიხსურებით, რომ ამ გადაწყვეტილების დასასაბუთებლად ბატონ კობას უფრო მეტი კონკრეტული ფაქტები მოეყვანა, ვინაიდან ჩვენ გადავავლეთ სტატისტიკა იმ მაჩვენებელს, სადაც ბატონი კობა საუბრობდა, იგივე თვითმკვლელობის ტენდენციას. Და ჩვენ დასავლენიეროთ, საქართველო არის მსოფლიოში იმ ქვეყნების ათეულში, სადაც თვითმკვლელობების რაოდენობა, სუიციდის რაოდენობა არის ყველაზე დაბალი და აგრეთვე ერთ ძალიან მნიშვნელოვან ტენდენციასაც შევეხეთ. აზარტული თამაშები და ზოგადად მოგებიანი თამაშობები საერთოდ არ შედის იმ რისკ ჯგუფებში, რომლის გამოც ასე ვთქვათ მოსახლეობა, ცალკეული ადამიანები თვითმკვლელობით ასრულებენ სიცოცხლეს. გარდა ამისა, კანონ პროექტის ფინანსურ დასაბუთებაში წერია, რომ ბიუჯეტს ამით არანაირი ბიუჯეტის შემოსავლებს არანაირი ცვლილება არ დაემუქრება. ამით უნდა აღინიშნოს, რომ მხოლოდ სალიცენზიო და სანებაკო მოსაგრების სახით ამ ბიზნესიდან ბიუჯეტში ორწლიურად 140 მილიონ ლარზე მეტი შედის. ამას თუ დაემატება მათ მიერ გადახდილი გადასახადები, სადაც ჯამში 200 მილიონ ლარზე ავდივართ. მაგრამ აქ საუბარია რეკლამის აკრძალვაზე და არა მთლიანად ბიზნესის აკრძალვაზე. ყოველ შემთხვევაში პირველად ვარიანტში 100-ია ეს კანონი. კი, რა თქმა უნდა, ბიზნესის აკრძალვაზე საუბარი არ იყო, თუმცა ეს სრული აკრძალვა ამ რეკლამის და რეგლამენტირება, მკაცრი რეგლამენტირება ამ ბიზნესის გამოიწვევს ამ ბიზნესის ასე ვთქვათ დაპატარავებას, რაც საბოლოო ჯამში უკვე იქამდე რომ ბიუჯეტი შემცირდება. თქვენ ეთანხმებით თუ არა იმ მოსაზრებას, რომ ამ კანონის ამოქმედებამ შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ იატაქვეშეთში გადავიდეს ეს თამაშები? აი, ზუსტად ერთ-ერთი მოტივი და არგუმენტი ჩვენის მხრიდან, რომელსაც თავაზობთ საზოგადოებას, არის სწორედ ეს, რომ აკრძალვა მიიღებს, ამ აკრძალვის მიიღებს უარეს შედეგებს და ეს ბიზნესი მიიღებს არალეგალურ ფორმას, რაც გაცილებით უფრო საზიანოა, ვიდრე მათი გახსნილობა. ჩვენ რა თქმა უნდა ვეთანხმებით გარკვეულ რეგლამენტაციას სარეკლამო კამპანიის, თუმცა სრული აკრძალვა ჩვენთვის მიუღებელია. მე მინდა საღამოს საათებში როგორც არის დღეს? საღამოს საათებში შეიძლება მაგალითი მოვიყვანო, სადაც 2011 წელს პირიქით
გამარტივდა სარეკლამო კამპანია ზოგადად სათამაშო ბიზნესის მიმართ სახელმწიფოს მიდგომა და არგუმენტი იმისა რომ რაღაც აგზავნით ჩვენ მივიღეთ უფრო კარგ შედეგს ამ ჩვენს მიუღებელია ბავშვები საუბარი ისიც რომ ინტერნეტითაც მოხდეს აგზავნა ანუ ეს უფრო გრძელვადიან პერიოდში არის საუბარი რომ თამაშობების მეტად ინტერნეტში გადასული ინტერნეტ თამაშობები ну самцохарот албат хелмешадзомия арамато картули сатамашо бизнесис миечемотавазебули интернет тамашобеби арамет мис хелмешадзомия соплиос небесмери фермис асе вткват территорияде организебули интернет тамашобеби да ту айгзелеба адиубе висацурули ак шевле тамашос რა გამოსავალი არსებობს იმ ამ შემთხვევაში რომ არ დაზარალდეს და დავშოთ არც ერთი მხარე ანუ რა უნდა გაკეთდეს რა ცვლილება უნდა შევიდეს თქვენი აზრით კანონპროექტში თუ საერთოდ უნდა მოხდეს ამ კანონპროექტის არ მიღება და არ გატანა დონეზე რა თქმა უნდა არ გულისხმობთ საერთოდ თუ ასე ვთქვათ ხარეს რაღაც დათმობები ასე ვთქვათ ორივე მხრიდან უნდა იყოს თავად სათამაშო ბიზნესი ამდენადაც ვიცი ყოველ შემთხვევაში მათი ასოციაციის წარმომადგენელი განაცხადებს რომ რაღაც რეგლამენტირება თანახმარიან, თუმცა სრული აკრძალვა რეკლამის ჩვენი აზრით მიუღებელია. რაღაც ჩარჩოებში მოქცევა იქნება ეს თავკეული საათების განსაზღვრა, როცა რეკლამა არ გავა ტელევიზორში თუ თავკეული რეკლამის. ისევე როგორც ალკოჰოლურ სასმელებთან დაკავშირებით არის, აი ესეთი, ნუ საღამო საათებში მოხდეს დავშოთ რეკლამის. ეს ხალხს მიდგომას გულისხმობ, შეიძლება ამაზე ძალიან დიდი გამოცდილება არსებობს როგორც ადგილობრივი საერთაშორისო და ისევე როგორც სხვა მსგავს პროდუქტებზე, ასე რომ შეთანხმების მიღწევა მე ვფიქრობ შეიძლება და გამოსავალი სრული აკრძალვა ჩვენ გამძლოთ არ არის. დიდი მადლობა შეგახსენებთ რომ ჩვენ კითხვებს ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ნოდარ ჭეჭინაძე პასუხობდა. ისინი ამბობენ რომ პარლამენტმა სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებული ცვლილებების პაკეტი რომელიც სათამაშო ბიზნესის რეკლამის სრულ აკრძალვას ითვალისწინებს არ უნდა დაამტკიცოს. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ჩართვა ამჯერად სუპერმარკეტის მარტი აღდომის მარხვას სამარხო პროდუქტების ფართო არჩევანით შეხვდა მარკეტინგის სამსახურის უფროსი თორნიკე გურული უპასუხებს ახლა ჩვენ შეკითხვებს თორნიკე გამარჯობა მოგესალმებით ირმა მივესალმები ყველა რადიო მსმენელს ვინც უსმენს რადიო იმედს სრულიად საქართველოში მადლობა ჩართვისთვის თორნიკე საინტერესოა რა ასორტიმენტი გაქვთ მომხმარებლებისთვის რას თავაზობთ გამორჩეულად სხვა სუპერმარკეტებისგან როგორც მოგხსენებათ, დიდმარხვის თხეები ორ შაბათს დაიწყო და სწორედ ამიტომ სუპერმარკეტმა Smart-მა და Smart-ის ქსელმა გადაწყვიტა თავიანთი მომხმარებლებისათვის, მათთვის ვინც მარხვაზეა და ვინც მარხმადებული ცხოვრების წესით ცხოვრობს, სპეციალური მენიუ და სპეციალური ასორტიმენტი შეეთავაზებინა. როგორც მოგხსენებათ, სუპერმარკეტ Smart-ში სამი მიმართულებით ვახორციელებთ პროდუქტების გაყიდვას. პირველი ჩვენ მომხმარებელს შევთავაზებთ ყოველდღიური მომხმარების ფართო ასორტიმენტს დაწყებული თბილეულიდან დამთავრებული გაყინული პროდუქტით, ისეთ როგორც მაგალითად კატლეტი ან სხვადასხვა სახის პელმენი რომელიც სამარხო იქნება გარდა ამისა ჩვენი წარმოება საკერძებსაც უზრუნველყოფს იმ ადამიანებისთვის ვინც მარხვაზეა და Smart-ში მოსულობს გარდა ამისა საშუალება ექნებათ Smart-ის საკონდიტროში გამცხარი უგემრიელესი ტკბილეული და აგემოვნოთ რომელიც აგრეთვე სამარხოა ტორტებიდან დაწყებული დამთავრებული ნამცხრებით ამის შემდეგ ჩვენ საშუალება გვექნება სპეციალურ საღრმო პატარა მინი ვაჭრობაც გამართოთ ჩვენ იტალიიდან შემოგვაქვს უგემრიელესი პასკები რომლებიც ყველა იმ მომხმარებლისთვის იქნება გაცვლილი ვინც აღდგომისთვის ემზადება და ვინც მართმადიდებელია და მთავარი თორნიკე ფასები რამდენად ხარისხოვანია ჩვენ როგორც მოგეხსენებათ ცდილობთ ყოველთვის ჰქონდეთ სპეციალური ფასები იმ პროდუქტებზე რომელიც ყოველდღიური მომხმარებლის პროდუქტია რათა ყველა მომხმარებელმა ვინც სუპერმარკეტ Smart-ში დადის Smart-ი ყოველდღიურ არჩევნად აქციოს და თქვას რომ ეს არის ჩემი სუპერმარკეტი ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გესურებთ შეგახსენებთ რომ ჩვენს შეკითხვებს Smart-ის მარკეტინგის სამსახურისო ვისოლი ჯგუფის მარკეტინგის სამსახურისო უფროსი თორნიკე გურული პასუხობდა მაშასე სუპერმარკეტის Smart-ი აღდგომის მარხვა სამარხო პროდუქტების ფართო არჩევანით შეხვდა ამ დროს ის უნდა იყოს ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებით უკვე განახლებული ინფორმაციებით ეკონომიკის პირდაპირ ეთერს 16 საათზე და 15 წუთზე დაუბრუნდება თქვენ კი დარჩით რადიო იმედის ტალღაზე წინამორბრავი საინტერესო ინფორმაცია გაუდებათ მე ტრადიციულად შემოსავლიან და წარმატებულ დღეს გესურებთ ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკა. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ირმა ებრალიძესთან ერთად.